პირველი საგაზაფხულო გამოფენა ბათუმის ხელოვნების მუზეუმში. მუზა ასე ქვია ექსპოზიციას, რომელიც სხვადასხვა ხელოვნების ნამუშევრებს აერთიანებს. გამოფენაზე წარმოდგენილია ბათუმელი მხატვრების მიერ ბოლო წლებში შექმნილი ნამუშევრები. გამოფენა დღეს გაიხსნა და 17 მარტამდე გაგრძელდება. გამოფენის თემატიკა თავისუფალია. ყოველთვის არის ერთი მეორეზე საუკეთესო ნამუშევრები გამოფენილი. აი დღევანდელი გამოფენა ეს არის, იცით რა, ეს ბათუმის განწყობა მთლიანობაში, ეს პატარა ჩვენი საყვარელი ქალაქის ამსახველი ყველაფერი და ქალბატონების არის განსაკუთრებით, ამიტომ მინდა რომ გამოვყო ეს ფაქტი. მათი ძალიან ოსტატური, დახვეწილი რეალისტური ფერწერა, აბსტრაქციები, დეკორატიული კომპოზიციები, რაც მოწმობს იმას, რომ მათი შემოქმედების სფერო არის ძალიან მრავალფეროვანი, ინტერესებიც მრავალფეროვანია. მათი სახით ჩვენ გვყავს ნამდვილი ხელოვანი ადამიანები, რომლებიც მობნიძიებაში არიან და მინდა მიულოცოთ დღევანდელი დღე. რომელიმე სურათი მაინც გამოიწვევს ალბათ ნახველში აი იმ განწყობას, რომ გაზაფხული მაინც ახლოვდება და აპრილში განსაკუთრებით საქართველოში აპრილში შემოდის ნამდვილი გაზაფხული.